ძალიან მთელი კავშირი და მოგესალმებით, აი გადაღება როგორი დილი იყო და რამხელა ამას მოისმენს და განმარტავს. ასაკასი მოწამე ეს არ არის ერი მსოფლიოში, რომელსაც ამდენი ტანჯვა და წარმატება ჰქონდეს გავლენა, მაგრამ ჩვენო პატრიარქი ამბობს, რომ შინაგან გენში გაგვაჩნია ქრისტეს სიყვარული უხილავად. რა სიყვარულს ვერ ვერც ერთია მონღოლი, მუნგული, ვიცა ვერავინ წუთი ეს სოფლის კანონები ვერ ერევა გინდას ფიზიკური მოშენახება. ნებისმიერი გინდა ქართული. ამიტომ დღევანდელ დღეს რთულია საქართველო არ ნიშნავს განსაკუთრებულ მნიშვნელობას. ეს ნიშნავს იმას, რომ ეგ თბილისი, სადაც ეწამე, როგორი გაცობდა სატანას ჯალალედინა, რომელმაც დაინახა ჩვენი სისუსტე, შინაგანმცემლობა, შეძლო თბილისის აღება, პიონს მოქვა და გუმბათი, ინძურის დასადგომელი დაადგა. მერე დადგა ხიდზე, ღვთისმშობლის მაცხოვრის ხატები და 100,000 მოწამიდან არც ერთი არ უგაზრა. ისე გაისო ბავშვებით, მოწამეთა გვამებით, რომ ფეხით შეეძლო მატერი ამოს გადაერგვა და მაგრამ ჯალალედინები წავიდა ყველაფერი და აი ამ დროს დაეშვა ნათელი ზეციერი. სამი კვირა იმ ნათელი არ წასულა წინდა. ეს ზეციერ მამამ მიხვდა, რომ ეს მაგალითი ქართველებს გამოადგებოდა. და როცა ჩვენ ვიყავით წმენაში, როცა ჩვენ ვიცოდით რა იყო ნამდვილი წმენა, მაშინ ჩვენ ყოველთვის ბედნიერი ვიყავით და ყოველთვის უნდა ღვთისა და დღევანდელი დღე ქადაგებს იმას, რომ ჩვენ სახარებისეული ერი ვართ. სახარებისეული რო ხარ, უნდა შენ ღვთის სიტყვა გულში მიიღო. რატოა დაძევგებული, რატოა ამდენი უბედური, ამდენი გაბნეული, იმიტომ რომ ქართველი ერის კოდია ენა უნდა საზღურები. ვინ მიიღო ეს სიტყვა ღვთისა, სახარებისა? ეს არის ღვთისმშობელმა, მოციქულებმა, დედა ნინომ, ქეთევანმა, თამარმა. რა მივიღეთ შედეგად? მივიღეთ ძალა, რომელმაც დღევანდელ მოგვიყვანა. აბა იმპერი გაგებ პირისაგან მიწისა. იმიტომ წუთი სოფლის კანონები ცხოვრობს იგი. და დღეს როცა არჩევანი დგება, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ წმენა არის უპირველესი მართლმადიდებელი სადგომი, რომელმაც შეუძლია მოგვიყვანას და მომართო და გავაგრძელოთ მოსვლამდე ეს წმენა უნდა დავდო. ყველა დედამ განსაკუთრებით უნდა მიიღოს ღვთის სიტყვა გულში. როგორც ღვთისმშობელმა თამარ ქეთევანმა და თუ დედა სწორად ილოცებს. დაგვიბრუნდება დედის მანდილი. ეს დაკარგულია, აი ეს დაკარგულია. არის, მაგრამ ცოტა. აი ეს მანდილის აღვიდგენს სულ. დედა სადაც ლანძღავენ, სადაცაკიდებენ, სადაც აჯოგებენ, ის ქვეყანა არის ჯოჯოხეთი. ამიტომ დღევანდელ დღეს მე მინდა აი ქუთაისში ასე დიდი ტაძარი ახალ ასე არსად არ არის. არის პატარა, მაგრამ პატრიარქ განაცხადა უმწირი ეგეონება, აი ნაშენეს მერე. მე მინდა ქუთაისის სახელით, ჩემი მეპატრის სახელით შევეძრო მაღალ ღმერთს, რომ ის დიდი შეცდომები, რაც ჩვენ გვქონდა ცხოვრებაში, აღარ გავიმეორებთ. წუთსოფლისკენ უღარ ავყვებით, ის წუთსოფელს დოჭავს. ჩვენ თაბორის ნათელი გვინდა და ეს ნათელი აი დღეს ჩვენთან ერთად არის. ამას გილოცავთ თქვენ. აი ასე მოვიდეთ ხალხო, რომ ჩვენ წუთსოფლის ქანებით არ, იმიტომ სად დედას ამცირებენ, აგინებენ, ლანძღავენ. ის ქვეყანა არ არის. ჩვენ ვართ დედის კოდი, ენა მამულის სარწმუნოება. ეს აი ამის აღდგენის მცდელობაში ვართ დღეს ჩვენ და მე დარწმუნებული ვარ, რომ. ჩვენი კაცი ორჯერ ფასად დაატყავ და დედა მიკვდა, რომ მხოლოდ ღმერთს შეუძლია ღვთისმშობლის წინ ფალონი და რამე ცხენას. გალოცილი ყავთ გახარებული ჩვენთან არ ღმერთი.